ჩვენთვის ხილვადი და ცნობილი მაკროსამყარო კლასიკური ფიზიკის კანონებს ექვემდებარება. მაგრამ როცა პატარა მიკროზომებში ელემენტარული ნაწილაკების, ატომების, ელექტრონების ველზე გადავდივართ, სრულიად სხვანაირი ფიზიკის კანონები მოქმედებს, რაც უკვე კვანტური ფიზიკა იკვლევს. უმცირესი ზომის ობიექტები ჩვენს მაკროსამყაროშიც განსხვავებულად მოქმედებენ. მაგალითად, ყველაზე პატარა მწერისთვის, ჯუჯა კოღოსთვის, რომელიც მარილის მარცვლზე პატარაა, ჰაერი ისეთივე ბლანკია, როგორც ჩვენთვის წყალი. ის იმდენად პატარა, რომ ჰაერს ეჭიდება და მისი გადადგილება უფრო ცურვას გავს. უცნაური არა, ამის ფონზე წარმოიდგინეთ, რამდენად უცნაურია კვანტური ფიზიკა, რომელიც ჯუჯა კოღოზე იმდენად პატარა ნაწილაკებს იკვლევს, რომლისგანაც თვით სინათლე იქმნება. სინათლე ანუ ელექტრომაგნიტური ენერგია მოდის დისკრეტული, ანუ არა უწყვეტი, არამედ წყვეტილი ერთეულისგან, რომელსაც ქვია კვანტა. აქედან მოდის სახელწოდებაც. თუ ფიქრობ, რომ გაიგე რა არის კვანტური ფიზიკა, ესე იგი ვერც ვერაფერი გაიგია. ეს სიტყვები კვანტური ფიზიკის დარგში მოღვაწე ნობელიანტ რიჩარდ ფაინმანს ეკუთვნის. და როცა ასეთი კალიბრის ფიზიკოსი მსგავსად აღწერს ამ დარგს, ნუ გაიკვირდება თუ დაიბნევით. ეს მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ სწორ გზას ადგახართ. რა არის კვანტური მექანიკა და როგორ შეცვალა მან ნიუტონის მექანიკა? მარტივად ვთქვათ, კარგად ხსნის იმას კარგ კავშირში არის უბრალოდ კარგ თანხმობაში მოდის იმასთან, რასაც ყოველდღურად ვაკვირდებით. აი მაგალითად, ხო, რეალურად. ხო, აი მაგალითად თუ რაღაც სხეულს უზომავ კოორდინატს, ვიცი რა შეუძლებელია იმავდროულად ის სხეული იმყოფებოდეს სხვა კოორდინატში. მაგალითად, ახლა მე რო ვდგავარ ამ აუდიტორიაში, შეუძლებელია რომ ამავდროულად ვიყო გვერდსა აუდიტორიაშიც. და აი რამდენიმე პარამეტრი გვაქვს, კოორდინატი, გვაქვს იმპულსი, ანუ მასა და სიჩქარე, გვაქვს დრო და გვაქვს ენერგია, რომელიც შეგვიძლია გავზომოთ მაქსიმალურად ზუსტად ნიუტონის მექანიკაში. მაგრამ ეგრე არ ხდება კვანტურ მექანიკაში და რა იგულისხმება ახლა მაგაში, რომ თუ მაგალითად აი გავზომე იმპულსი, ანუ იმპულსის გაზომვის შესწავლა აქვს ძალიან პატარა, ანუ გავზომე საკმაოდ კარგად, მაშინ ვერ გავზომავ ძალიან კარგად კოორდინატს. ანუ ეგ რას ნიშნავს? ახლა ეს ამათი ნამრავლი არის რაღაც ჰაშბარის დაახლოებით ნახევარი. ეგ რას ნიშნავს, რომ თუ აი ეს სიდიდეა ძალიან პატარა, ესე იგი შეცდომა ჩემი კოორდინატის გაზომვის უნდა იყოს ძალიან დიდი, რაც ნიშნავს იმას, რომ ნაწილაკი შეიძლება იყოს თანაბარი ალბათობით მდებარეობდა სამყაროს ნებისმიერ წერტილში. კვანტურ სამყაროში ყველაფერი ალბათობის პრინციპზე დგას და არაფერია განსაზღვრული. უმცირეს ელემენტარულ ნაწილაკებს არ აქვთ კონკრეტული პოზიცია, მდებარეობა. ისინი ერთდროულად სხვადასხვა ადგილას არიან. ამას ეწოდება სუპერპოზიცია. ჩვენთვის ნაცნობ სამყაროში ვიცით, როგორ გადაადგილდებიან ობიექტები. მაგალითად, თუ ბურთს ჰაერში ავაგდებთ, ვიცით, რომ ის უკან დაბრუნდება. მაგრამ კვანტურ სამყაროში ბურთი ერთდროულად ხელის გულზეცაა და ჰაერშიცაა. ანუ სუპერპოზიციაშია. ელემენტარული ნაწილაკები ჩვენთვის ნაცნობი სამყაროს ფუნდამენტური საშენი მასალაა. თუმცა მათი მოძრაობა სრულიად შემთხვევების პრინციპზე, განუზღვრელობაზე დაფუძნებული. გამოდის მათი ურთიერთქმედებით შექმნილი საგნები, თუნდაც ჩვენი სამყარო, შემთხვევების შედეგია და ღმერთი გამართლით თამაშობს. ჰაიზენბერგის განუზღვრელობაა ცნობილი, ხო? როდესაც ამბობდა, რომ შეიძლება ითქვას, რომ მაგითად დეტერმინიზმსაც დაარტყეს, ხო? აინშტაინს ეჯერა, რომ სამყარო რაღაცნაირად დეტერმინირებული, თუ იცი შენ მაგალითად მასა და მის ეს თქვა სიჩქარე შეგიძლია განსაზღვრო, ხო? როგორც დედამიწა და ბრუნავს მაგალითად მის გარშემო. კი, ეგ ჰაიზენბერგის განუზღვრელობამ როგორც ვთქვი, მის ესე ვთქვა დეტერმინიზმს დაარტყა და მაგიტომაც იყო, რომ აინშტაინი ამბობდა, რომ ღმერთი გამართლით არ თამაშობსო. რეალურად რაღაც კონკრეტული ზღვარი არ არსებობს, რის შემდეგაც კვანტური ეფექტები ხდება მნიშვნელოვანი. ტალღის სიგრძე არის უკუპროპორციული იმპულსის, რაც ნიშნავს იმას, რომ აქციის მასა, ხო? და მასა თუ ძალიან დიდია, ტალღის სიგრძე პატარაა და თუ მცირე მასასთან გვაქვს კავშირი, ტალღის სიგრძე არის ძალიან პატარა და მნიშვნელოვანი ხდება უკვე ეს კვანტური ეფექტები. ეს თავსატეხი, რასაც ნაწილაკების განუზღვრელობა წარმოადგენს, შროდინგერის კატის მაგალითით შედარებით მარტივად იხსნება. ესაა ექსპერიმენტი, რომელშიც კატამ ისეთ კუჭით თავსდება, სადაც საწამლავია, რომლის გააქტიურების შანსი 50-50-ია. კვანტური კატის ყოფნა, არ ყოფნა, საკითხავი მართლა ეს არის. რასაც ვერ გავიგებთ, სანამ არ დავაკვირდებით. სანამ ყუთს არ გავხსნით, კატა არც ცოცხალია და არც მკვდარია. ის ერთდროულად მკვდარი და ცოცხალი კატის ჯამია. სწორედ ესაა სუპერპოზიცია. ერთდროულად ორ სხვადასხვა მდგომარეობაში ყოფნა, არ ყოფნა. დაკვირვებით, ყუთის გახსნით, ჩვენ კატას პოზიციას ვანიჭებთ. ანუ ვიგებთ ის არის ყოფნაში თუ არ ყოფნაში, ცოცხალია თუ მკვდარი. ანუ ჩვენი ჩარევით, დაკვირვებით, განუზღვრელს განვსაზღვრავთ. ანუ მნიშვნელობას პოზიციას ვანიჭებთ. შეიძლება ითქვას, რეალობას თავად გვქმნით.
ჩვენი დაკვირვების გარეშე კონკრეტული პოზიცია არ იარსებებდა. მეტიც, თეორიული ფიზიკოსების ნაწილი იმასაც ვარაუდობს, რომ არსებობს კოსმიური ცნობიერება. ობიექტები ჩნდება მაშინ, როცა მათ ვაკვირდებით. დაკვირვება კი მხოლოდ ცნობიერ არსებებს შეუძლიათ. ან უნდა არსებობდეს კოსმიური ცნობიერება, რომელიც აკვირდება სამყაროს და შესაბამისად ამით ქმნის მას. ზოგის აზრით, ეს ზუსტად ღმერთის არსებობის მტკიცებულებაა. Call it. Call it, yes. For what? Just call it. Heads in. Well done. სუპერპოზიციას რო ავხსნათ, რა არის ეს სუპერპოზიცია? ხო, ნუ პირველ რიგში ეგ ექსპერიმენტი, აზრობრივი ექსპერიმენტია, მართლა ანუ არავის არ გაუკეთებია და აქ უბრალოდ იმის აბსურდულობის საჩვენებლად იყო აი ეგ ექსპერიმენტი მოფიქრებული, რომ როგორ შეიძლება ერთდროულად იყოს კატას, ცოცხალის და მკვდარიც. მოდი ჯერ ვთქვათ, რომ აი ვთქვათ ელექტრონს აქვს ეგეთი თვისება, ესე იგი აქვს ზემოთ სპინი, შეიძლება კონდეს მდგომარეობა, ან კონდეს ქვემოთ სპინი რა. ეხლა რო წარმოვიდგინოთ, რომ ორი ცალი ელექტრონი, რომლიდანაც ერთი ვიცი რომ იქნება სპინ ზემოთ, მეორე იქნება სპინ ქვემოთ ყოველთვის. თუ ერთი სპინ ზემოთ არის, უბრალოდ მეორე იქნება სპინ ქვემოთ. ეხლა რომ ავდგე, ოღონდ არ დავაკვირდე ჯერ ამ ორს, არ ვიცი რომელია. ერთ-ერთი წავიღო რაღაც, ვიყოთ აქ და მეორე წავიღოთ ძალიან შორს, ძალიან შორეულ galaktikაში, სინათლის წლების დაშორებულში. თუ მე სამყაროს ერთ წერტილში დავაკვირდი, რომ ეს არის სპინაფი, ხო? ზემოთა სპინის მქონე. მაშინ მე მყისიერად ვღებულობ ინფორმაციას, რომ ჩემგან ძალიან შორ არსებულ galaktikაში ის ელექტრონი ყოფილა ქვემოთა სპინით. სინამდვილეში მაგას ქვია გადაჯაჭვულობა, კვანტური გადაჯაჭვულობა. აინშტაინს უყვარდა მთვარის ზეკეთითის გაშორება და ასეთი შეკითხვის დასმა. მთვარე მხოლოდ იმიტომ არსებობს, რომ მას თაგვი უყურებს. მართლაც იქნებ ყველაფერი რაც ჩვენს გარშემოა, მხოლოდ მაშინ არსებობს, როცა ვაკვირდებით. მხოლოდ იმიტომ არსებობს, რადგან ვაკვირდებით. თუ ასეა, ხის ფოთლებს არა ქარი, არამედ შენი დაკვირვებული მზერა აშრიალებს. და როცა თვალებს ხუჭავ ან იძინებ, დანარჩენი სამყარო შეშტება და ენერგიის შემნახულ რეჟიმში გადადის. გელოდება იქამდე, სანამ არ გაიღვიძე. და როცა თვალებს გაახელ, ყველა ძრავ ერთიანი დამუშავდება, რათა მოქმედებაში მოვიდეს შენთვის, მხოლოდ და მხოლოდ შენთვის. For just a minute, but don't tell me, but does everything just stop, just shut down, go into some energy-saving hibernation mode, till I choose to reactivate them by simply